Premier-ministri sunt capii examinilebi, strategiul partnerului Siracle Kobakhidze, America s-a dat cine tan urtiertobebze i sau brami sit kmit urtiertobebi orum hrivia de sakartvelos tvis, orive kveqanasdan urtiertoba aris mishnelovani. Levan Poichkhua, temit pirdapir etershi. Ჩვენი ქვეყანა ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში უახლოეს მომავალში კიდევ უფრო მკაფიოდა ხელშესახებ შედეგებს ელოდება. პრემიერ-მინისტრის რანგში ირაკლი კობახიძემ პირველ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, რომ მართალია შეერთებულ შტატებთან წლების განმავლობაში იყო გარკვეული სისუსტე პარტნიორობის კუთხით და რომ ეს კონკრეტული ქმედებებითაც გამოიხატებოდა, თუმცა იმასაც ამბობს, რომ ახალი ელჩის დანიშნვის შემდეგ ეს ურთიერთობები კიდევ უფრო აქტიურდება. სწორედ რობინ დანიგანზე საუბრის დროს აღნიშნა, რომ მას დადებითი წვლილი აქვს ურთიერთობების განახლების. Storet ori ქვეყნის სამომავლო სტრატეგიული პარტნიორობის განვითარებაზე ისაუბრა ირაკლი კობახიძემ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან. Ამერიკის გარდა ბუნებრივია, რომ პრესკონფერენციაზე საუბარი შეეხო ასევე ჩინეთთან საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორობას ორივე სახელმწიფოსთან. Როგორც პრემიერი ამბობს, საქართველოს აქვს ინტერესი როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური თანამშრომლობის მხრივ. Ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობა ორივე სახელმწიფოსთან, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ასევე ჩინეთთან. Ორივე არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, ორივე არის ეს სახელმწიფო, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით. Შესაბამისად, ამ სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება ორივე მიმართულებით არის ჩვენთვის ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი. Პრიორიტეტები არის არამხოლოდ ჩვენზე დამოკიდებული, ურთიერთობა არის ორმხრივი საქმე, შესაბამისად პრიორიტეტების განისაზღვრება ორმხრივად. Ну, რაც შეეხება ჩინეთის დამოკიდებულებას, ჩვენ ხედავთ ძალიან დიდ ინტერესს ამ ურთიერთობების გაღრმავების კუთხით, რაც კონკრეტულ ნაბიჯებშიც არის გამოხატული. Მაგალითად, გვაქვს ძალიან გააქტიურებული სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, ეკონომიკურ პროექტებში ძალიან აქტიურად არიან ჩართული ჩინური კომპანიები, რაც არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ სათანადოდ განხორციელდეს შესაბამისი პროექტები. Ასევე თქვენ ისით, რომ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ხელმოწერილი ჩინეთთან, რამაც ხელი შეუწყო ამ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას. Გვაქვს პირდაპირი ფრენები ჩინეთთან. Ასევე თქვენ ნახეთ, როდესაც პრემიერ-მინისტრი რაგი ღარიბაშვილი იყო ჩასული ჩინეთში, მას უმაღლეს დონეზე მოუწყეს დახვედრა. ყველა კუთხით ჩანს ჩინეთის დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ და იმის მიმართ, რომ მათ სურთ ამ სტრატეგიული პარტნიორობის მაქსიმალურად განვითარება და გაღრმავება. რაც ხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, აქ წლების მანძილზე ჰქონდა გარკვეული, ასე ვთქვათ, სისუსტე, გარკვეული გამოვლენება იმისა, რომ შესუსტებული იყო თითქოს ინტერესი სტრატეგიული პარტნიორობის კუთხით, რაც ჩვენთვის სამწუხარო განვითარება იყო. Ну, კონკრეტულ დეტალებშიც იყო ეს გამოხატული. Მაგალითისათვის, რომ ავიღოთ, უმაღლეს დონის ვიზიტები არ შემდგარა ქვეყნებს შორის, უკვე არაერთ წელია, და 5-7 წელი იქნება. Ეს გამოიხატება მათ შორის პროტოკოლურ საკითხებშიც. Მაგათ მილოცვები რო ავიღოთ, დაახლოებით ალბათ უკვე მერვე წელია. Უმაღლეს დონეზე არც ერთ პრეზიდენტს თუ პრემიერ-მინისტრს არ მიუღია მილოცვა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. Არის შედარებით, ასე ვთქვათ, შედარებით საშუალო დონე, რა დონეზეც იგზავნება ეს მილოცვები. Სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების კუთხითაც არ გვაქვს მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, კარგი ვითარება, არ გვაქვს პირდაპირი ფრენები, არ გვაქვს უიზო მიმოსვლა. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საჭიროებს გაუმჯობესებას, გააქტიურდა გარკვეულ ეტაპზე მოლაპარაკებების თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმებასთან დაკავშირებით, თუმცა შემდეგ ეს საუბრები საერთოდ შეწყდა მალევე, დაახლოებით ერთ წელიწადში მისი გააქტიურებიდან. დღეს ჰქონდა შეხვედრა ამერიკის ელჩთან, რომელსაც დადებითი წვლილი შეაქვს ურთიერთობების განახლების, გააქტიურების თვალსაზრისით, და მე იმედი მაქვს, რომ ის პოზიტიური წვლილი შეიტანს ყველა მიმართულებით სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავების კუთხით. Საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა ცოტახნის წინ გამოიხმაურა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. საქართველოში განცხადებაში აღნიშნულია, რომ სტრატეგიული პარტნიორობის შემდგომი გაღრმავების შესახებ ელჩს შესანიშნავი შეხვედრა ჰქონდა პრემიერთან. განიხილეს შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს ევროატლანტიკურ გზაზე და ამერიკის ძალისხმევა ორმხრივი ვაჭრობისა და ინვესტიციების გაზრდისთვის, ასევე საქართველოს როგორც შუა დერეფნის განვითარების მხარდაჭერა და ძლიერი სამხედრო პარტნიორობა, რომელიც საფუძვლად უდევს ორმხრივ ურთიერთობას. Საქართველოს ურთიერთობებზე სტრატეგიულ პარტნიორთან შეფასებები კეთდება საკანონმდებლო ორგანოში. Სტრატეგიულ პარტნიორზე მართლაც დამოკიდებულია ორმხრივი ურთიერთობის ფორმებიც კი. შესაბამისად, ჩვენ ვისურვებდით, რომ როგორი ინტერესიც არის ერთი მხრიდან, ჩინეთის მხრიდან,
ასეთივე დეტალებთან მიმართებაში ინტერესი იყოს ჩვენი დიდი ხნის მეგობრებისა და პარტნიორების მხრიდან, მათ შორის თავის პოლიტიკასთან, სავაჭრო ურთიერთობებთან, ეკონომიკურ ურთიერთობებთან, თავის ფრენასთან, უიზო რეჟიმთან და ასე შემდეგ სხვა საკითხებთან დაკავშირებით. ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ კარგი, ეს იქნება კიდევ მეტი სტიმული საქართველოსათვის და ქართული საზოგადოებისათვის, რომ კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობა, კიდევ უფრო მეტი სტრატეგიული პარტნიორობა ჰქონდეს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. Საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი გაცხადებული აქვს და ბუნებრივია, რომ ჩვენი ქვეყანა ამ პოლიტიკის ერთგული რჩება. პრემიერ-მინისტრმა ასევე აღნიშნა ის გარემოება, რომ ეს ინტერესი ქვეყნებს შორის ორმხრივი უნდა იყოს.